ეს გურჯაანის კულტურის ცენტრია. ერთ დროს გადავსებული დარბაზი ახლა ცარიელია და მაყურებელს მას შემდეგ ელოდება, რაც სახალხო თეატრი გაუქმდა. ბოლო სპექტაკლის პრემიერა აქ 2007 წელს გაიმართა. რეჟისორი, რომელმაც 4 ათეული წლის განმავლობაში არაერთი სპექტაკლი დადგა, გულის ტკივილით ამბობს, რომ გურჯაანში თეატრალური ცხოვრება ფაქტიურად აღარ არსებობს. Ახალგაზრდობა აღარ მოდის. Მე თეატრალური სტუდია მქონდა და მეორე ახალგაზრდა გავზარდე. ჩემი მომზადებული ახალგაზრდები თეატრალურ ინსტიტუტში მოეწყვნენ და დაამთავრეს უკვე. Და იქავე დარჩნენ. არ უნდათ პროვინციაში ჩამოსვლა და აქ მუშაობდნენ, იმიტომ რომ პირობები არ არის, მსახიობის შტატი არ არის. არ უნდათ. რა ვიცი მე, რა მოვიდა ამ ახალგაზრდებს. Იყვნენ ახალგაზრდები, რომლებიც აი დღედაღამე რომ დავიბიანე და ხა სახლში მაგითხავდნენ, რომ მოდით თოთა რეპეტიცია ჩავატაროთ, მაგრამ ახლა არ უნდათ. მიუხედავად იმისა, რომ კულტურის ცენტრის ამჟამინდელმა ხელმძღვანელმა ძველი რეჟისორი ისევ თეატრში დააბრუნა, პრემიერამდე რამდენიმე დღით ადრე რამდენიმე მსახიობმა სპექტაკლში მონაწილეობაზე უარი განაცხადა და პრემიერაც ვეღარ შედგა. თავად მსახიობები ამის მიზეზად შესაბამისი პირობების არარსებობას ასახელებენ. აღარ მოდის არც რეჟისორი, არც მსახიობი არავინ, რადგან ყველა ფინანსებს თხოულობს, ყველა დაფინანსებას თხოულობს, ყველა თხოულობს თავის გასამრჯელოს და რაღაც აი მწირი შემოსავლის გამო თეატრი დღესდღეობით უფუნქციოთაა, მაგრამ ვფიქრობ, რომ თეატრი აუცილებელია რაიონისთვის, იმიტომ რომ ეს არის კულტურული, ეს არის სულიერი აღზრდის წყარო. კულტურის ცენტრის დირექტორის თქმით, იმის გამო, რომ რეჟისორის შტატი გაუქმდა, ფაქტიურად ის სპეციალისტის თანამდებობაზე დაასაქმა. სპექტაკლისთვის საჭირო თანხებს არც მუნიციპალური ბიუჯეტი ითვალისწინებს. თუმცა ცენტრის ხელმძღვანელი და თანამშრომლები მზადარიან სცენაზე, თავად ადგნენ და საკუთარი ენთუზიაზმით გააცოცხლონ გურჯაანში თეატრალური ცხოვრება. გვაქვს თეატრში დრამატული წრე, იქიდან თხოვეთ ბავშვებს, რომ თქვათ სცენაზე დადექით, მაგრამ რატომაც არ უნდათ, თეატრი არ უნდათ. ომებმა და უბედურებებმა რატომღაც უკან დასიეს ადამიანების საზოგადოებრივი ცხოვრების დონე და იცი мама და დედა თუ არ წავა თეატრში არა აუცილებლად შვილიც ვერ წავა თეატრში თუ სხვემ არ ითამაშე სცენაზე ჩვენ ისევ მე ჩემი სამხატვრო ხელმძღვანელი იქნება თუ ის დავდგებით ბატონ გივისთან ერთად და ერთ სპექტაკლს მაინც გავაკეთებთ რომ გურჯანელებმა ნახონ რომ თეატრი ლამაზია და შეიძლება იქ თავიანთი შვილები ათამაშონ იმ თეატრში. სჭირდება თუ არა გურჯაანის სახალხო თეატრი ამ კითხვაზე გურჯაანელების პასუხი ცალსახაა. როგორ არის სადუაები ხიდან ახალგაზრდობას უნდა გართობა, მაგრამ ახალგაზრდობას არა გართობა. თუ იქნება მისაშველება კი დავესწრებ. ცუდი არც აი ეს თეატრიც აქ არის, მაგრამ არ არის. არადა ახალგაზრდების უმრავლესობა ფიქრობს, რომ მათთვის გართობისა და დასვენების ადგილი გურჯაანში არ არის. კარგი სპექტაკლის ნახვაზე კი უარს ნამდვილად არიტყოდნენ. დავდივართ, მაგრამ აბა სად არის? გურჯაანში სად არის აი დრო გასართობი ადგილი თუ არის ან ისეთი ადგილი რომ გიხვიდე და დაისვენე? ასადაც არ არის. თავისუფალ დროს როგორ ატარებთ ადერთობით? პარკურ ჩემი მეგობრებს ვითხოვენ, რა ვიცი, ან თეატრში ან კინოში წასვლას. აქ თუ იქნება, ალბათ კარგი იქნება, ხო? ამჟამად გურჯაანის მუნიციპალიტეტში ერთადერთი თეატრი მხოლოდ სოფელ ველის ციხეში ფუნქციონირებს.